საარჩევნო ბარათები მოსახლეობას ხვალიდან დაურიგდებათ. ოზურგეთელები აქტიურობენ და არჩევნებზე მისვლას გეგმავენ. საარჩევნო ციებ-ცხელება სრულდება. წინა საარჩევნო პერიოდი ბოლო ფაზაში შედის. თუ ექსპერტები, პოლიტიკოსები და პოლიტოლოგები საპრეზიდენტო არჩევნებზე მოსახლეობის გაცილებით ნაკლებ რაოდენობას ელოდება, ვიდრე ეს წინა საპარლამენტო არჩევნებზე მოხდა, მოსახლეობა პირიქით ფიქრობს და კონსტიტუციით მინიჭებული უფლების გამოყენებასა და არჩევნებზე მისვლას აპირებს. ყოველთვის დაძვიარ არჩევნებზე. მე პედაგოგი ხალი ვარ და თვითონ ვიყავი კომისიაში უწინ და ჩემ ხალხს არ ძუკარქა მაგის. წელს ძალიან აქტიური ვარ. აუცილებლად მივდივარ. არჩევნები იმისთვის რომ ისე ვიღაცა სხვა, ხო? ამისთვის ვაპირებ წასვლას. და მართალი რო გითხრა, ერთხელაც კი არ მივსულვარ და არ მიმცია ხმა, მაგრამ ახლა წელს ვაპირებ, ხო მივი. ყოველთვის ვიღებ მონაწილეობას არჩევნებში და ახლა ხალხს ვიღებ მონაწილეობას და მეც შეიძლება შევჩემ. გასაკვირველია ვაპირებ არჩევნებზე მისვლას, ზოგადად ყოველთვის დავდივარ და მიმაჩნია რომ ეს ყველა მოქალაქის ვალია. აქტიურად ჩაერთოს როგორც ამომრჩეველი საარჩევნო პროცესში. ოზურგეთის ნომერ მე-3 საარჩევნო ოლქში განსაკუთრებული აქტიობა შეიმჩნეოდა. დღეს ამომრჩეველთა ბარათები საარჩევნო უბნებზე გადანაწილდა. ბარათები მოსახლეობას ხვალიდან დაურიგდებათ. საოლქო საარჩევნო კომისია საუბნო საარჩევნო კომისიებს გადასცემს ამომრჩევლებს ბარათებს კანონის შესაბამისად. არჩევნების დღემდე არ აუგვიანეს მეორე დღისა ყველა ამომრჩეველს თავის უბნის მისამართის მიხედვით გადაეცემა საარჩევნო ბარათი, სადაც მითითებული იქნება თუ რომელ უბანზე უნდა მივიდეს ამომრჩეველი, თუ დაუშვათ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ან სხვა მიზეზით არ შეუძლია ამომრჩეველს მისვლა უბანზე, შეუძლია დაუკავშირდეს სატელეფონო შეტყობინებითაც და ის მას შესაბამისად გადასატანი ყუთის საშუალებით მოემსახურებია. საპრეზიდენტო არჩევნებამდე 5 დღე დარჩა. 27 ოქტომბერს ამომრჩეველი საარჩევნო უბანზე მივა და ქვეყნის პრეზიდენტს აირჩევს.